Bundigan Agzos Mushaobas. Nacionalur Mozraobis ert-erti lideri Zurab Ciaberashvili sasrapo samedicino dakhmarebis brigada Respublikur saavtqoposhi gadaiqona ekimebma Ciaberashvilis pirvaldi samedicino dakhmareba adgilze aghmochnis da tavis arashi miqenebul chirlobebis sheukhvies. Ciaberashvilze tavdasma Abashidis 22 nomershi moxta keti khidi sheliarqov shemtkhovis detalebs romelis akhla Respublikur saavtqoposhi imqopeba keti ra dazianebebi aks miqenebul Ciaberashvilis da bolo informatsias rasplobs shen. Zurab Ciaberashvilis ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. მან უკვე დატოვა რესპუბლიკური საავადმყოფო. ჭიაბერაშვილს აღენიშნება ჭრილობები თავისა და სახის არეში. მისთვის საჭირო გახდა ნაკერების დადება. საავადმყოფოდან გამოსვლის შემდეგ ზურაბ ჭიაბერაშვილმა განცხადება გააკეთა ჟურნალისტებთან. მან გაიხსენა ინციდენტის დეტალები. ჭიაბერაშვილის განცხადებით ის იმყოფებოდა თეოლოგ ნოდარ ლადარიასთან ერთად აბაშიძის 22 ნომერში მდებარე ლიტერატურულ კაფეში, რა დროსაც კაფეში შევიდნენ რეჟისორი გიორგი მგელაძე და რევას ბუკაშვილი. მათ მიაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა. ამის შემდეგ ადუღებული წყალი შეასხეს სახეში ნოდარ ლადარიას, ხოლო ჭიქის დამსხვრევებით მიაყენეს მრავლობითი ჭრილობები. ზურაბ ჭიაბერაშვილს ჩვენ ხა შეგვიძლია მოვისმინოთ ჭიაბერაშვილის განცხადება. მოვიდნენ ადამიანები, რომელსაც პირადად არ ვიცნობ და მათი თავდასხმის მოტივი, როდესაც ნოდარ ლადარიას ცხელი წყალი შეასხეს და მერე ის ჭიქა მე ჩამარტყეს რამდენჯერმე თავში. ერთადერთი მოტივი ამოძრავებდათ ეს იყო, რომ მათ არ მოწონთ ჩემი პოლიტიკური საქმიანობა. ეს კლიმატი ჩვენს ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ღარიბაშვილის დამკვიდრებულია. Respublikur saavadmqoposhi imqopebodnan Zurab Ciaberashvilis akhloblebi, aseve ak imqopebodnan ertiani natsionaluri mozdraobis tsevrebi, opozitsiis tsevrebi, mokhtars ukavshireben kveqanashi arsebul politikur vitarebas, mati ganzkhadebit es aris dausjelobis da kriminogenuri gazdili kriminogenuri vitarebis shedegi. Ertiani natsionaluri mozdraobis tsevrebi samartot damtsvelas mouzodeben strafi reagirebisken da damnashavis adekvaturi dasjisken. დღევანდელი ფაქტი, როგორც ყველაფერი, ისაც ჩვენ ვხედავთ ბოლო თვეების განმავლობაში, არის პირდაპირ შედეგი ღარიბაშვილის მთავრობის პოლიტიკის, ივანიშვილის მთავრობის პოლიტიკის, პოლიტიკის, რომელიც დამყარებულია ძალადობაზე, დამყარებულია სიძულვილის გადაგებაზე და დაუსჯელობაზე. ჩვენ თავიდანვე გამოვთქვით ვარაუდი და ეს ასეც იქნება ალბათ, რომ რომელიმე ყოფილ პოლიციელთან შევლენ გარიგებაში და ვინმე სააღებინებენ თავის თავზე. სხვა გამოსავალი არც აქვს, იმიტომ რომ ყოველთვის ნათელია, რომ უსმენს მთავრობა, უსმენს ძალიან ბევრს, უსმენს ათასობით ადამიანს. ეს უთხოვარი ფაქტია, თვითონაც ძალიან კარგად იციან, მაგრამ ამ ამბის გადასაფარად და აქედან გამოსაზრომად რამეს მოიფიქრებენ დარწმუნებით. ზურაბ ჭიაბერაშვილის საავადმყოფოს შემდეგ უკვე გაემგზავრა ვაკის პოლიციაში, სადაც ის ჩვენებას აძლევს სამართალდამცველებს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება უკვე დაიწყო. მადლობა, კეთი ხედი შელი.